Thank you very much. Ძალიან დიდი მადლობა თურქეთის სპიკერო. Minister Thea. Ხალხთან თეა. Speakers of Parliament and the deputies. Მე ვესალმო პარლამენტის სპიკერებს, პარლამენტის დეპუტატებს. Good morning. Колеგებს, დღესდღეობისა, მე მინდა დიდი მადლობა გადაგიხადოთ. იმ შესაძლებლობისათვის, რომ მომეცით საშუალება წარმოუდგინეთ ჩემი ქვეყანა, სამხრეთი აფრიკა. Я მართლობის პარტნიორების საკანონმდებლო ღიაობის სამუშაო ჯგუფის კონფერენციას. Ეს გახლავთ გლობალური საკანონმდებლო კვირა და ამ საქმიანობის ფარგლებში მე მინდა ერთადად კიდევ ერთხელ შევეხო საკანონმდებლო ღიაობის და ღია მართლობის უპირატესობასა და მნიშვნელობას. Ჩვენ ყველამ ძალიან კარგად ვიცით, რომ ამ მიმართულებით ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯები არის გადადგმული და რომ საკანონმდებლო ღიაობის სამუშაო ჯგუფის კონფერენცია მიზნად ისახავს გაზიარებას ერთმანეთისათვის. გარკვეული გამოცდილება, ეს საერთო გამოცდილება, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, რომ ეს ყველაფერი ძალიან მნიშვნელოვანია დემოკრატიისა და სწორი ფუნქციონირებისათვის. ძალიან მნიშვნელოვანია ის ნაბიჯები და ის საკითხები, რომლებიც ამ თვალსაზრისით უნდა იქნეს განხილული, იმიტომ რომ თავისთავად ღია მართლობა ეს არის ძალიან დიდი და ფართო შესაძლებლობა იმისათვის, რომ ჩვენმა მოქალაქეებმა მიიღონ სათანადო და ღირსეული მართლობა. 2009 წელს ნამდვილად იძლევა საშუალებას, რომ გავრცელდეს საპარლამენტო ინფორმაცია და ყოველივე ეს მონაცემები იყოს ადვილად ხელმისაწვდომი ფართო საზოგადოებისა. რა თქმა უნდა, განვითარებული ტექნოლოგიები იძლევა საშუალებას შესაბამის საზოგადოების შესაბამის ნაწილთან გაუმჯობესებული ურთიერთობისა. აფრიკა თავისთავად აქტიურად და ღირსეულად მონაწილეობს დემოკრატიული პროცესების განვითარებაში. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია მოქალაქეთა მონაწილეობა საპარლამენტო და სამთავრობო საქმიანობაში. ამიტომ ჩვენ თვალსაზრისით ვთქვით, რომ ხარი დაუჭიროთ და ხელი შეუწყოთ საზოგადოების მონაწილეობას. ვთქვით, რომ ვიმუშაოთ ღიად და გავატაროთ ღირსეული და სათანადო ზომები, რომელიც ხელს შეუწყობს საზოგადოებასთან კარგ თანამშრომლობას. რასაკვირველია, ძალიან მნიშვნელოვანია საზოგადოების წარმოდგენა, ანუ თავისთავად პარლამენტი, მთავრობა საზოგადოებას წარმოადგენს და ამ თავის საქმიანობაში ის ვალდებულია ხელმძღვანელოს ღიაობის პრინციპებს. თითოეულმა თითოეულ მოქალაქეს ან მოქალაქეთა ჯგუფს უნდა ჰქონდეს საშუალება, რომ მონაწილეობა მიიღოს საპარლამენტო პროცესებში. ბოლო 21 წლის განმავლობაში ჩვენ ნამდვილად დავაკვირდებით იმ ვითარებას, რომ მთავრობა, რომ ქვეყანაში უკაცრავად ვითარდება დემოკრატიული კულტურა და უმჯობესდება ბუნებრივი რესურსების მართვის პრინციპები. ზოგადად ვახწევთ ეკონომიკურ განვითარებას, რაც თავისთავად კარგად აისახება ჩვენი ქვეყნის მომავალზე. ჩვენ ორპალატიანი პარლამენტი გვაქვს, ასევე გვაქვს ეროვნული საბჭო პროვინციებისათვის, გვაქვს 9 პროვინცია და პროვინციებშიც ასევე გვაქვს კანონმდებლები ადგილობრივი მართველობის დონეზე, გვაქვს ადგილობრივი საბჭოები. საპრეზიდენტო სახელმწიფო მართვას ანხორციელებს პარლამენტი, მაგრამ ჩვენ ვცდილობთ, რომ ყველა ვითარებაში უზრუნველყოთ მთავრობის საქმიანობაში მოქალაქეთა მონაწილეობა. ჩვენ ვცდილობთ, რომ ხელი შეუწყოთ მედიისა და საზოგადოების პირდაპირ ურთიერთობას. ჩვენ ვცდილობთ, რომ მოვიწვიოთ ხოლმე საზოგადოების წარმომადგენლები ჩვენი განხილვების დროს. ვიმართოთ, რომ საზოგადოების მონაწილეობა ეს თავისთავად ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია და ნამდვილად ხელს უწყობს ქვეყნის განვითარებას. საქართველოს ჩვენ ალბათ იცით, რომ აფრიკა არის მეორე ბიუჯეტის გამჭვირვალობის ინდექსის მიხედვით. რაც შეეხება საბიუჯეტო პროცესებს, ჩვენს მოქალაქეებს აქვთ საშუალება, რომ წარუდგინონ თავიანთი მოსაზრებები წერილობით ფინანსთა მინისტრს და იქ წარმოადგინონ თქვათ ის საკითხები, რომელზედაც მათი აზრით მთავრობამ უნდა მიაქციოს ყურადღება საშუალო დიან პერიოდში. პარლამენტს აქვს სრული პასუხისმგებლობა, რომ უზრუნველყოს საბიუჯეტო პროცესების გამჭვირვალობა, უზრუნველყოს ორგანიზებული
ჯგუფების მონაწილეობა, საზოგადოების წარმომადგენელთა ჯგუფების მონაწილეობა, ნუ რასაკვირველი აი ამ ჯგუფებთან ხდება ბიუჯეტის საკითხების განხილვა და აი სწორედ ჩვენი პარლამენტის წარმომადგენლები სხვადასხვა სექტორული საკითხების მიხედვით იღებენ ინფორმაციას ამ ჯგუფებისაგან. ეს ყველაფერი ხელს უწყობს საზოგადოების მონაწილეობას, აღნიშნული კი თავისთავად ნამდვილად ხელს უწყობს სამხრეთი აფრიკის მეტნაკლებად ახალგაზრდა დემოკრატიის განვითარებას. ამ თვალსაზრისით ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანია უფრო გავლენიანი კომიტეტების ფუნქციონირება. ასეთ მონაწილეობრივი მოდელი დემოკრატიისა არის უმნიშვნელოვანესი და ნამდვილად მოითხოვს განვითარებას. აუცილებელია საზოგადოებრივ მოსმენებში საზოგადოების მონაწილეობა და თვითონ ჩვენ გულისხმობთ, ჩვენი პროგრამა გულისხმობს, რომ პარლამენტი მიდიდეს ადამიანებამდე. ამ თვალსაზრისით ეს ყოველივე ძალიან მნიშვნელოვანია. იმ თვალსაზრისით, რომ პარლამენტი ორიენტირებული იყოს ადამიანების პრობლემებზე. ეს პროგრამა აძლევს საშუალებას ჩვენს კომიტეტებს, რომ პირისპირ შეხვდნენ საზოგადოებას, პირისპირ აღიქვან მისი პრობლემები. ასაკვირველია, საპარლამენტო ღიაობის შეფასება ჩატარდა სამხრეთ აფრიკაში და აფეთქებულ პრინციპში დადებითად შეფასდა, იმიტომ რომ როგორც გამოვლინდა, საზოგადოება იღებს ინფორმაციას სახელმწიფო მოხელების მთავრობის წარმომადგენელთა საქმიანობის შესახებ. სამხრეთ აფრიკამ მიაღწია საკმაოდ დიდ წარმატებას ღია პარლამენტის, ანუ პარლამენტის ღიაობის უზრუნველყოფის თვალსაზრისით. ჩვენ ძალიან ბევრი მიღწევა გვაქვს როგორც ქვეყანას. ჩვენ ნამდვილად ძალიან კარგი და ძალიან პროგრესული ნაბიჯები გვაქვს გადადგმული და ჩვენ დიდი იმედი გვაქვს, რომ ეს ასეც გაგრძელდება. Ну, расაკვირველია, მნიშვნელოვანი ყურადღება უნდა დაესვათ ლეგიტიმურ დაეთმოს ლეგიტიმურ კრიტიკას საპარლამენტო პროცესების ღიად წარმართვის ხელშეწყობას, იმიტომ რომ ჩვენ საზოგადოება, რა თქმა უნდა, სრულად არ არის დაკავშირებული პარლამენტთან, ანუ სრული კომუნიკაცია შესაძლებლობა არ ხორციელდება ამ ეტაპზე, მაგრამ ჩვენ ვცდილობთ, რომ ჩვენი საზოგადოების წარმომადგენლებმა იმ კონკრეტულ საკითხებზე მიიღონ ინფორმაცია და ითანამშრომლონ კონკრეტულ საკითხებზე, რომელიც კონკრეტული პროვინციისთვის ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანი და საგულისხმოა. ძალიან მნიშვნელოვანია მედიის პლატფორმების შექმნა, რომელიც საზოგადოების მონაწილეობას უზრუნველყოფს. Ну, რაც შეეხება საკანონმდებლო ღიაობას, ჩვენ ამ თვალსაზრისით მიგვაჩნია, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი იდეა. ამ თვალსაზრისით, რა თქმა უნდა, ღია ფუნქციონირებას უნდა დაეთმოს ძალიან დიდი ყურადღება. ჩვენ უნდა უზრუნველყოთ, რომ კანონმდებელი უფრო ჩართული იყოს ღია მართველობის პროცესებში. ჩვენ ვცდილობთ, რომ უზრუნველყოთ პლატფორმა ჯგუფის წევრებისათვის, იმისათვის, რომ შეიქმნას სრულყოფილი სტრატეგია, რომელიც ხელს შეუწყობს ღია მართველობის პროცესების განვითარებას. ღია მართველობა თავისთავად, თავისი ბუნებით, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი. ჩვენ მიგვაჩნია, რომ ის უზრუნველყოფს თავრობის ეფექტურ საქმიანობას. ამ მიმართულებით ჩვენ ვცდილობთ, რომ ძალიან კარგი გონივრული და დროული ეფექტური სამოქმედო გეგმები შევიმუშავოთ. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ პარლამენტმა შეასრულოს თავისი როლი მდგრადი განვითარების მიზნების განხორციელებაში. მე ჩემს ქვეყანაში ნახავს არაერთი, მე ხშირად არ მინახავს სამწუხაროდ გლობალურადაც ძალიან დიდი აქტივობა პარლამენტისა ამ მიმართულებით, რაც საკვირველია არსებობს, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ უფრო ეფექტური უნდა იყოს და უფრო მეტად უნდა იქნეს წახალისებული. ძალიან მნიშვნელოვანია მართველობის მექანიზმის ინტეგრალური გახდეს ეს ყოველივე ინტეგრალური ნაწილი მართველობის მექანიზმის. ეს არის ჩემი მოსაზრება. მე ვფიქრობ, რომ აი ამ დადებითი მიმართულებით უნდა შეიცვალოს ჩვენი პარლამენტი. აი ეს არის აუცილებელი, რომ ის გააქტიურდეს. აუცილებელი ასევე საერთაშორისო მართველობის ღიაობის უზრუნველყოფა. აფრიკის შემთხვევაში, მაგალითად, აფრიკაში არსებობს არაერთი მექანიზმი, რომელიც აღნიშნავს უზრუნველყოფს და ჩვენ ვთქვით, რომ კიდევ ერთხელ განვიხილოთ და გავაუმჯობესოთ ეს მექანიზმები. Ну, расაკვირველია, ღია მართველობის და საკანონმდებლო ღიაობის სამუშაო ჯგუფი თავისთავად ძალიან კარგი იდეაა და ჩვენ კვარტი მისათვის, რომ კიდევ ერთხელ ვისწავლოთ სხვადასხვა პროცესების, აი ვიღოთ კიდევ უფრო მეტი გამოცდილება. ჩილეს პარლამენტის აღ
მუშაობს იმისათვის, რომ კიდევ ერთხელ წარმოაჩინოს რამდენად მნიშვნელოვანი პლატფორმა შეიძლება გახდეს ღია მართველობის პარტნიორობა შემდგომი განვითარებისათვის. Ჩვენ ამაზე ვისაუბრებთ ასევე მექსიკოში ოქტომბერში გამართულ შეხვედრაზე. ჩვენ ძალიან ბევრს მუშაობთ, ძალიან ვფიქრობთ იმ მიმართულებით, რომ გავაუმჯობესოთ საზოგადოების მონაწილეობა, უზრუნველყოთ ღია მმართველობა, იმიტომ რომ ეს შეამციბრებს კორუფციას, ეს მოგცემ საშუალებას, რომ უპასუხოთ ძალიან ბევრ გამოწვევას. ღია მმართველობა არის გარანტია სამართლიანობაზე ხელმისაწვდომისათვის. რასაკვირველია, სამოდელყურეო საბჭოს სამოდელყურეო კომიტეტი თავისთავად ასევე მუშაობს იმისათვის, რომ უზრუნველყოს საკანონმდებლო ღიაობის სამუშაო ჯგუფის ეფექტური საქმიანობა. ჩვენ მიგვაჩნია, რომ სამიტის მონაწილეები არიან სწორედ ის სტრატეგიული პარტნიორები ამ მიმართულებით. თქვენ ხართ პირდაპირი წარმომადგენლები ადამიანებისა არჩევნების მეშვეობით, ამიტომ თქვენ ნებისმიერი ადამიანი, რომელიც წარმოადგენს საზოგადოებას, აუცილებლად უნდა წარმოადგენს მის ინტერესებს. ყველა მთავრობა, რომლის წარმომადგენლებიც მონაწილეობენ საკანონმდებლო ღიაობის სამუშაო ჯგუფის საქმიანობაში, აუცილებლად უნდა უზრუნველყოფდეს და მუშაობდეს იმისათვის, რომ გაუმჯობესდეს კანონმდებლობა, დაიხვეწოს ღია მმართველობის პარტნიორობის ჯგუფში. აუცილებელია, რომ ვიმუშაოთ სამოქმედო გეგმებზე, რომელიც წაგვიყვანს საკანონმდებლო ღიაობამდე, რომელიც მოგცემს საშუალებას, რომ უზრუნველყოთ ჩვენი მოქალაქეების მონაწილეობა ამ უმნიშვნელოვანეს პროცესებში და უზრუნველყოთ საკანონმდებლო ღიაობა. მე მოუთმელად ვივლი, რომ გლობალური სამიტზე მექსიკოში იქნება ძალიან აქტიური მონაწილეობა, ძალიან აქტიური თანამშრომლობა. მინდა ყველას ერთად გთხოვოთ, რომ დაგვეხმაროთ ღია მმართველობის პარტნიორობის ფარგლებში, რომ მივახციოთ წარმატებასა და გაუმჯობესებას. მადლობთ. ძალიან დიდი მადლობა.